როდესაც ქალთა უფლებებზე ვსაუბრობ, ჩვენ ძირითადად ამ საკითხს ქალთა მიმართ ძალადობის კონტექსტში განვიხილავთ. მართლა ძალადობა სქესობრივი კუთვნილების შესაბამისად და ამ საკითხთან დაკავშირებით კულტურული ნორმები უაღრესად მნიშვნელოვანია. მაგალითად, გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ საქართველოში 2017 წელს ჩატარებული კვლევის შედეგად 15-დან 64 წლის ასაკის გამოკითხულ ქალთაგან 14%-ს ოჯახში ძალადობა გამოუწვია. ეს ნიშნავს, რომ საქართველოში 7 ქალიდან ერთს ოჯახურ ძალადობასთან ჰქონია საქმე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გამოკითხულ ქალთაგან 22%-ს და ასევე მამაკაცთა 31%-ს მიაჩნია, რომ ცოლის ცემა გარკვეულ გარემოებაში გამართლებულია და ქალების 23%, ხოლო კაცების 52% მიიჩნევს, რომ ცოლი ქმარს მაშინაც უნდა დაემორჩილოს, როცა არ ეთანხმება. მოყვანილი სტატისტიკა საკმარისია, რომ ქალთა უფლებების საკითხზე პრობლემის მასშტაბზე და კულტურულ მდგენელზე წარმოდგენა შევიქმნა. თუმცა საკითხავია უნდა დასრულდეს თუ არა ქალთა ჩაგვრის კომპონენტზე საუბარი უფლებრივ პერსპექტივასთან. ჩვენ დღეს საუბრობთ სოციალურ და ეკონომიკურ სტრუქტურაზე, რომელიც ჩემი აზრით მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ქალთა შესაძლებლობების ზრდის საკითხს და ხშირად ყურადღების მიღმა რჩება. მას ფიზიკური, სექსუალური და ვერბალური ძალადობის კომპონენტი მნიშვნელოვნად ფარავს. თუმცა მისი მასშტაბი შესაძლოა არანაკლებ მნიშვნელოვანი იყოს. ეს პირველი აუდიტორია, მე გიორგი გვიმრაძევა. მოგესალმებით. ხვალ 8 მარტია და ჩვენ საუბრობთ ქალთა უფლებებზე და რაც მთავარია მათი შესაძლებლობების ზრდაზე. შეულებისამებრ ჩვენ სტუდენტურ აუდიტორიასთან და სტუმრებთან ერთად დღეს ჩვენს აუდიტორიაში სტუმრები იქნებიან. პირველი არხის ჟურნალისტი ვიკა ბუკია, პირველი არხის ანალიტიკოსი ნინო ხელაია და სოლიდარობის ქსელის წევრი ნენო ჩარკვიანი. საღამო მშვიდობის ყველას დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და დღეს საუბრობთ ამ თემაზე. მე აქვე ვიტყვი, რომ ჩვენს პირველი აუდიტორიას აქვს თავისი Facebook გვერდი, რომელზეც ჩვენ დავანონსებთ ხოლმე თემებს, რომელ თემებზეც გვექნება საუბარი და შესაბამისად მივიღებთ თქვენგან, ახალგაზრდებისგან, სტუდენტებისგან იმ ძირითად მიმართულებებს, რომელიც გვაინტერესებს, რომ განვიხილოთ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ შეგიძლიათ დაგვიმეგობრდეთ და მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook-ზე. დავიწყოთ ასე. პირველ რიგში აუდიტორიას მინდა მივკითხოთ, როდესაც ქალთა უფლებებზე ვსაუბრობთ და ფიქრობთ თქვენ, რა პრობლემები გახსენდებათ და რა არის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? მოგესალმებით, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სტუდენტი ანა სიჭინავა. პირველ რიგში მინდა გითხრათ მადლობა მოწვევისთვის და არაჩვეულებრივი არის, რომ სტუდენტებს ეძლევათ საშუალება სიტყვისა და აზრის თავისუფლებისათვის. ქალთა უფლებებზე, როდესაც ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ოჯახში ძალადობა გვახსენდება და შემდეგ უკვე სხვა დანარჩენი მწვავე პრობლემებიც. რა თქმა უნდა, სავალალო მდგომარეობა გვაქვს დღესდღეობით საქართველოში ქალთა უფლებების დარღვევის თვალსაზრისით, რადგან მამაკაცებს ჯერ კიდევ გონიათ, რომ ქალებს აქვს შეზღუდული უფლებები, რაც გამოიხატება თუნდაც აზრის გამოხატვის თავისუფლებაში, თუნდაც სწავლის შეზღუდვაში, თუნდაც სამსახურის დაწყებაში. ამ ყველაფერს მაინდა-მაინც მთავრობა და ხელისუფლებაც არ უწყობს ხელს, რადგან ჯერჯერობით კიდევ მიდის დავა იმასთან დაკავშირებით, უნდა იყოს თუ არა თანაბარი რაოდენობით სამსახურებში ქალი და მამაკაცი. ხელფასი უნდა გქონდეთ თუ არა თანაბარი რაოდენობით და ასე შემდეგ. ჩემთვის როგორც ქალისთვის, რა თქმა უნდა, მიუღებელი არის სამსახურში მიმიღონ მხოლოდ იმიტომ, რომ ვარ ქალი, ან არ მიმიღონ მხოლოდ იმიტომ, რომ არ შემიძლია დაუშვათ რაღაცის გაკეთება, იმიტომ რომ ვარ ქალი. აქ უნდა შეფასდეს ადამიანის განათლება და შესაძლებლობა ობიექტურად. მე პირადად როგორც სტუდენტი, როგორც ახლანდელი თაობა, ვთვლი, რომ გამოსავალი აუცილებლად უნდა არსებობდეს განათლების სწორ რეფორმაში. მოგესალმებით, თსეუს იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი ანა ხიდაშელი, აგრეთვე ერთ-ერთი საზოგადოების წევრი. რაც შეეხება ოჯახში ძალადობას და ქალთა მიმართ ძალადობას. 2014 წლის სტატისტიკით 34 ქალი იქნა მოკლული, რაც შეეხება 2015 წელს 28 სისხლის სამართლის საქმე იქნა აღძრული ქალთა მიმართ მკვლელობასთან და ასევე მკვლელობის მცდელობასთან დაკავშირებით, ხოლო 2016 წელს 10 ქალი იქნა მოკლული. მიუხედავად ამ სტატისტიკისა, საქართველოს პარლამენტმა არ მიიღო კანონმდებლობაში ცვლილება, რომ შეეტანა ფემიციდის შესახებ, შესული იყო სისხლის სამართლის კოდექსში და სწორედ პარლამენტარ თამარ კორძაიას ეს კანონპროექტი ჩავარდა. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ძირეული ცვლილებები უნდა განხორციელდეს უკვე საკანონმდებლო დონეზე, რომ იქნეს ქალთა უფლებები და ქალთა სიცოცხლე დაცული და ძალიან რთულია, როცა 21 საუკუნეში დღეს ჩვენს ხედვართ აქ და გვიწევს ქალთა უფლებებზე, თავისუფლებებზე საუბარი. მადლობთ.
მოგესალმებით, მე ვარ ნინო ცოცხერიძე, ჯიპას საჯარო მმართველობის სამაგისტრო პროგრამის სტუდენტი. და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის პროგრესი, რაც ჩვენმა საზოგადოებამ განიცადა და რაც გვაძლევს პოზიტიურად ფიქრის საშუალებას. მოდი გადავხედოთ იმ პერიოდს, როდესაც ქალებს იტაცებდნენ და მას უკვე მშობლები ტოვებდნენ მოძალადეს და მხოლოდ იმიტომ, რომ საზოგადოებაში ოჯახს შეელახებოდა სახელი. ეს ძალიან პოზიტიური ცვლილებაა საზოგადოებაში და ტყუილად უყვართ ხოლმე ქართველებს ემის მხარე, ჩვენ ქართველებს ეს გვჭირს, არაფერიც არ გვჭირს. შესანიშნავად პროგრესირებთ, მე მინდა ვთქვა და რაც მთავარია. ადვილია რომ მამაკაცებს გადავაბრალოთ ყველაფერი, ყოველთვის ქალები გამოდიან ისეთი ასე ვთქვათ, მესიჯებით, რომ ეს მამაკაცების ბრალია არა. თავად ქალებთანაც საკმაოდ სერიოზული სამუშაოა ჩასატარებელი იმასთან დაკავშირებით, რომ იცოდნენ რას ნიშნავს ქალთა მიმართ ძალადობა და როგორ უნდა იყვნენ ძლიერები. რატომ ჭირდებათ რომ იყვნენ განათლებულები და არ იყვნენ მამაკაცი ეკონომიკურად დამოკიდებულები. ძალიან სერიოზული სამუშაოა ამ მხრივ ქალებთან ჩასატარებელი. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ხოშტარია, საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტი. როდესაც ქალთა უფლებებზე ვსაუბრობთ, პირველად მახსენდება ქალთა ძალადობა, რადგან ვფიქრობ, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად აუცილებელია ცნობიერების ამაღლება მოხდეს საზოგადოებაში და გაიგონ ამ პრობლემის არსი. როდესაც ხდება ქალთა ძალადობის გასაჯაროება, ჩვენ ეს არ უნდა გახდეს დაცინვის თემა, პირიქით, უნდა დაუდგეთ მსხვერპლს გვერდით და უნდა გავაცნობიეროთ ის, რომ როდესაც ქალზე ხდება ძალადობა, ერთ-ერთი კონკრეტული ქალის პრობლემა არ არის, საზოგადოების პრობლემა არის. რადგან საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა არ იცის რა არის ძალადობა, რა იცვლება ძალადობა და როგორ უნდა მოიქცნენ იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ხდებიან ძალადობის მსხვერპლი. მოგესალმებით, რუსტან ალექსე, საქართველოს უნივერსიტეტი. მინდა აღვნიშნო, რომ მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში ისევ მგონია, რომ არის ცნობიერების ამაღლება, ისევ ამ საკითხს მიუბრუნდები და არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ საქართველოს პარლამენტი საკმაოდ დადებით და პოზიტიურ ცვლილებებს ახდენს კანონმდებლობაში. პირველ რიგში აღინიშნოს, რომ ჩვენ მივერთით სტამბოლის კონვენციას, რომლითაც ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში, უშუალოდ ქალთა მიმართ დაცვის მექანიზმები. ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ძალიან ნაკლებად არის ისეთი ინფორმაციული საშუალებები, რომლითაც გაესმევა ხაზი კანონის იმპერატიულობას და კანონის სიმკაცრეს. ძალიან ბევრი გადაცემაა ქალთა მიმართ ძალადობაზე, თუმცა უნდა გამოიკვეთოს, რომ ჩვენ გვაქვს ისეთი რეგულაციები, რომლებიც საკმაოდ მკაცრად უდგება ამ საკითხს და მკაცრად განსაზღვრავს ქალთა მიმართ ძალადობას. პროგრესი არის, მაგრამ აქ ერთ გამომსვლელს მინდა ვუპასუხო. ვერ ვიტყოდი, რომ პროგრესად შეიძლება ჩაითვალოს დღეს ის პრაქტიკა, ის მახინჯი პრაქტიკა, რომ მაგალითად ქალებს იტაცებდნენ, დღეს არ იტაცებენ, მან ასევე აღნიშნა, რომ ქალებთან არის სამუშაო, ამაში ნამდვილად დავეთანხმები, მათ შორის იმ ქალებთან, ვინც თვლის, რომ პროგრესი არის ის, რომ დღეს ქალებს არ იტაცებენ. რა თქმა უნდა, ის რომ დღეს ამ თემაზე ვსაუბრობთ და ყველა გამომსვლელი აღნიშნავს, რომ აი მამაკაცები თვლიან და თქვენს მონოლოგშიც იყო ეს, რომ აი კაცები თვლიან, რომ ქალის ცემის უფლება აქვთ და საზოგადოება თვლის და აი სულ აი ამ სტერეოტიპებს ვეხებით, ნიშნავს იმას, რომ პრობლემა რჩება და ეს ძალიან დიდი გამოწვევაა და ყველაფერს თავი დავანებოთ, არსებობს ციფრები, რომელსაც ვერავინ ვერ აღუდგებით წინ, ხო? და ციფრები ამბობს იმას, რომ პროგრესი რაში მდგომარეობს? პროგრესი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ახლა აქ ვხედავთ და საუბრობთ ამ თემებზე. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ არც განიხილებოდა, რომ ქალთა უფლებებზე ვინმეს ესაუბრა. დღეს ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია ღიად საუბრობს და მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ეს ციფრებშიც აისახება, რომ ცოტა უფრო წინ წავედით ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს დღემდე რჩება გამოწვევად ქალთა უფლებები და ისევ სტატისტიკას მოვიშველიებ, განსაკუთრებით ოჯახში ძალადობას და ოჯახში ძალადობის უკიდურეს ფორმას ფემიციდს იყო, როგორ შეიძლება ვისაუბროთ რაღაცა ისეთ პროგრესზე, როდესაც აი მაგალითად გასულ თვეს იმის კიდე ეს გასულ თვეებში ჩვენ გვახსოვს და ახალ ამბებში არ არსებობს, რომ არ მოხდეს ერთი შემთხვევა მაინც, როდესაც ოჯახში ძალადობა ან ფემიციდია და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან ბევრი რამეა კიდევ გასაკეთებელი საკანონმდებლო დონეზე, ბუნებრივია. ყველაზე დიდი რაც უნდა შეიცვალოს და მე ხარ როგორც ჟურნალისტი ვიტყვი, რომ ხშირად ჩვენც ვცოდავთ ჟურნალისტები და მედიის წარმომადგენლები ნებით თუ უნებლიათ და ალბათ უფრო ხშირად ცხადია უნებლიათ, როდესაც სიძულვილის ენას ვიყენებთ, როცა ვაშუქებთ ასეთ ფაქტებს, როდესაც არასწორ ტერმინებს ვიყენებთ და კიდევ უფრო ვამყარებთ სტერეოტიპებს, ნაცვლად იმისა, რომ ეს დისკრიმინაციული პრაქტიკებისგან გავათავისუფლოთ ეს თემა. ასე რომ პროგრესი არის ის, რომ დღეს ვსაუბრობთ ამ თემაზე და მიგვაჩნია, რომ საზოგადოების გარკვეულ ძალიან დიდ ნაწილს, რომ ეს პრობლემა არის.
ვიკა, მადლობა საინტერესო პასუხისთვის. მე უბრალოდ თუნდა გიპასუხოთ ახლა, რომ ნამდვილად პროგრესია ის, როდესაც მამა აღარ ტოვებს შვილს მოძალადესთან. რა ვიცი, თქვენ არ ფიქრობთ, რომ ეს პროგრესია? მე ვფიქრობ, რომ ეს კაცების ცნობიერებაში პროგრესია ნამდვილად. მე არ მithქვამს, რომ პრობლემა აღარ არსებობს. პრობლემა არსებობს ძალიან დიდი დოზით. მეც აქ ამიტომ ვზივარ ახლა და ამიტომ საუბრობ თქვენთან ერთად, რომ ვფიქრობ, რომ პრობლემა არსებობს და მინდა რომ ვიპოვო ამ პრობლემის გადაჭრის გზები და მე მჯერა, რომ ჩვენი თაობა ყოველ შემთხვევაში კიდევ უფრო დიდ ნაბიჯებს გადადგავს. მე განგებ დავიწყე ამ თემაზე საუბარი და ვფიქრობ იმ პასუხებიდან ხოლო რომელიც ჩვენ მივიღეთ, ხოლო ერთი პასუხი საუბრობდა იმ თემაზე, რომელიც თემასაც მინდა რომ დღეს განსაკუთრებით შევეხოთ. ეს არის ის სოციალური რეალობა, ის სოციალურ-ეკონომიკური რეალობა, რომელშიც ჩვენ ყველას ერთად გვიწევს ცხოვრება და თუ ციფრებს დავეყრდნობით, დამერწმუნეთ, რომ არანაკლები ეფექტის, თქვათ, ან გავლენის მომხდენი შეიძლება იყოს ქალთა ჩაგვრის, ასე დავარქვათ, კომპონენტი. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი მონაცემი, როცა გაეროს ქალთა ფონდის 2018 წლის კვლევის მიხედვით, 18-დან ზევით ასაკის ქალების 50% არ წარმოადგენს სამუშაო ძალას. დასაქმებულია მხოლოდ 40% და დაუსაქმებლად ითვლება დარჩენილი 10%. კაცების შემთხვევაში 21%-ია არასამუშაო ძალა, 65% დასაქმებული და ხოლო 14%-ია უმუშევარი. ეს რეალურად გულისხმობს იმას, რომ ქალების 2/9 არ არის ეკონომიკურად აქტიური. ის არ მონაწილეობს ქვეყნის ეკონომიკაში, ის არ მონაწილეობს დოულათის შექმნაში ამ ფორმით, რა ფორმითაც ეკონომიკური მდგენელები ამას ქვია. და ადგენენ. ნენო, მინდა შენ კითხო, რომ რა იწვევს ამგვარ ამხელა ციფრებს, ამხელა დაშორებას ქალებსა და მამაკაცებს შორის. მოგესალმებით. მეც მინდა რომ მადლობა მოგიხადოთ იმისთვის, რომ ამ თემას დაუთმეთ გადაცემა. თუ შეიძლება გამოვეხმაურები აქ გაჟღერებულ აზრებს ძალადობასთან დაკავშირებით. ერთი საკითხი არის თვითონ ოჯახში ძალადობა, როცა ვსაუბრობთ კაცის ძალადობაზე ქალის მიმართ, თუმცა მეორე საკითხი არის რა ხდება უკვე სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის, ხო? რამდენად შეიძლება სახელმწიფო იყოს ბრჭყალებში მოძალადე მოქალაქეების მიმართ, მაშინ როცა ის სხვადასხვა სოციალური კეთილდღეობის ფაქტორებს არ აწვდის თითოეულ ადამიანს, ხო? რაც შეეხება თვითონ ამ ციფრებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ქალები არ არიან ეკონომიკურად აქტიურები და სამუშაო ძალად არ ითვლებიან, რეალურად ისინი არიან არსებული სამუშაო ძალის ფაქტორად ისინი რეპროდუქციას ახდენენ იმ სამუშაო ძალის, რაც დღეს ჩვენ ბაზარზე გვყავს, ხო? ხა დარწმუნებული ვარ, ოჯახში ყველა უყურებთ დედა თქვენს, როგორ ამზადებს ის საჭმელს, როგორ გირეცხავთ ტანსაცმელს, როგორ გემსახურებათ, როგორ ემსახურება მამა თქვენს, ან შეიძლება ეს როლები შეცვლილი იყოს გარკვეულ შემთხვევაში, მაგრამ ძირითადად ეს სურათი გვაქვს, ხო? ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ქალი თუ ის არ არის ეკონომიკურად აქტიური, ის არის აუცილებლად საშინაო შრომით დაკავებული, რომელიც ასევე აუცილებლად უნდა იყოს აღქმული როგორც შრომა. სამწუხაროდ დიასახლისების შრომა ძირითადად უხილავია ხოლმე და ამაზე არავინ არ საუბრობს, თუმცა ეს ადამიანები არიან ის, რომელიც სისტემამ ყველაზე კარგად გამოიყენა და ფაქტობრივად ეს საფუძველში დააყენა თავისი სამუშაო ძალის წარმოებას. რაში მდგომარეობს მაშინ პრობლემა? პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ რეალურად ხო ერთი მხრივ ქალები თუ აი ამ კაცების ეგრეთ წოდებულ სამუშაო ძალას აწარმოებენ, მაშინ ვინ აწარმოებს ქალს, ხო? ვინ აწარმოებს ქალის სამუშაო ძალას და ვინ ემსახურება საერთოდ მოქალაქეს, ხო? ისეთი საჯარო სიკეთეები, ხო, და კერძო სერვისები, რასაც რეალურად სახელმწიფო და თქვათ კერძო სექტორი უნდა გასცემდეს, იგულისხმება ამაში თუნდაც ბაღების მოწესრიგება, განათლების მოწესრიგება,
შესრიგება, ჯანდაცვა, აი ეს საკითხები პირდაპირ აისახება ქალთა საკითხზე და ჩვენ სოლიდარობის ქსელი 8 მარტს მართავთ მსვლელობას, რომელიც შეეხება ზუსტად აი ამ საკითხებს და რომლებიც გააკეთებს აქცენტს ქალის საკითხზე არა როგორც რაღაცა კერძო და განკერძოებულს, არამედ იმ ზოგად თემაზე, რაც ყველას ეხება, უბრალოდ ეს აისახება შემდეგ ქალზე, ხო? თუ ჩვენ მაგალითად არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გვქონდეს სამუშაო ადგილზე შესაბამისი განაკვეთი, რომ მცირეწლოვან ბავშვს მოუვაროთ, ხო? ჩვენ თავისთავად ვრჩებით სახლში და ვარჩევთ სახლში ყოფნას. თუ ჩვენ არ გვაქვს ბაგაბაღი, რომელიც მცირეწლოვანი ასაკის ბავშვს დაიტოვებს, ჩვენ აუცილებლად ვრჩებით ისევ სახლში, ხო? თუ ჩვენ დეკრეტი არ გვაქვს ნორმალური და თუნდაც არ გვაქვს რეპროდუქციული ჯანმრთელობისადმი ხელმისაწვდომობა, ეს ყველაფერი აისახება ჩვენს და შემდეგ აისახება საზოგადოების სხვა წევრებზეც, ხო? ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ იმაზე, რომ სტრუქტურა, რომელიც ჩვენს გარშემო არის ჩამოყალიბებული, ის უკეთ არის მოწყობილი მამაკაცებისათვის, ვიდრე ქალებისათვის? არა, ამას არ ვამბობთ. უბრალოდ ეს სტრუქტურა ყველაზე მეტად ეჯახება, ესე რომ ვთქვათ, ქალებს, რომლებიც აი არიან მთავარი წარმოებლები სამუშაო ძალის. თუნდაც აი რომ ვისაუბრებთ, რატომ შეიძლება იყოს კაცებისთვის ეს სტრუქტურა და მოწყობა, ანუ სისტემა, კარგი, ხო? აი როცა ვსაუბრობთ ხოლმე ოჯახში ძალადობას, ხშირად ეს ძალადობა გამოწვეულია იმისგან, რომ ამ კაცებს, რომლებიც შემდეგ ქალებზე ძალადობენ, ეს კაცები თვითონ არიან ჩაგრულები სამსახურში და მათზე ძალადობს უფროსი, მათზე ძალადობს ეს სისტემა და შემდეგ, ანუ სუბორდინაციის პრინციპი არის ეს ჩვეულებრივი სისტემა, ეს კაპიტალისტური სისტემა, ეკონომიკური სისტემა თუ ძალადობს კაცზე, კაცი ძალადობს შემდეგ ქალზე ოჯახში. კარგი, მოდით ასეთ საკითხზე რომ გადავიდეთ შემდეგ. ქალების საკმაოდ დიდი ნაწილი აცხადებს, რომ მას უბრალოდ არ სურს მუშაობა, თქვათ, ურჩევნია სახლში ყოფნა, ურჩევნია დიასახლისობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აუდიტორიაში მინდა გითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მას შემდეგ, რაც დაამთავრებთ სწავლას, რომ მოგეცეთ შესაძლებლობა თქვენი სპეციალობით დასაქმდეთ, ან საერთოდ დასაქმდეთ იმისთვის, რომ თქვენი პერსონალური განვითარება უზრუნველყოთ. რა თქმა უნდა, იმისთვის ვიღებთ განათლებას, ისევე როგორც მამაკაცები, ასევე ქალები, რომ ჩვენ მოვახდინოთ ამის რეალიზაცია, ხო, რა თქმა უნდა, სოციუმში და ჩავერთოთ სოციალურ ცხოვრებაში და არა ვთქვათ დავსხდეთ სახლში. რა თქმა უნდა, ანუ ყველას უყვარს თავის შვილი, მაგრამ ანუ პერსონალური ცხოვრება ყველას აქვს და ამის უფლება ყველას აქვს, რომ ამის რეალიზაცია მოახდინოს. სიტყვაზე რატომ არ უნდა მოახდინოს ამის რეალიზაცია ქალმა და რატომ უნდა მოახდინოს მამაკაცმა? ანუ რატომ უნდა დათმოს მაინდამაინც ქალმა, როცა ანუ თქვათ შვილი არის ორივესი, ხო? მე პირადად ანუ ჩემ გარშემო მქონია ესეთი შემთხვევები, რომ დაოჯახებული სტატუსი, ასე ვთქვათ, ქალისთვის არის ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, ნაკლი, ანუ როდესაც დამსაქმებელთან იმყოფება და როდესაც ანუ დამსაქმებელს აქვს ალტერნატივა, რომ არჩევს მაგალითად მამაკაცი, რომელიც არის დაოჯახებული, გულისხმობ, რა თქმა უნდა, ერთი დონის განათლებით და კვალიფიკაციით და ვთქვათ, დაოჯახებული ქალი ყოველთვის ანუ ირჩევს, უმეტეს შემთხვევაში ირჩევს მამაკაცს, იმიტომ რომ ანუ ქალს ვთქვათ ეყოლება შვილები, ანუ ამას საზღვრავს მომავალში და ანუ მას არ ექნება დრო, მოუწევს რომ ანუ დეკრეტში გავიდეს ქალი და შესაბამისად ფიქრობს რომ ის ნაკლებად კარგად გაართმევს თავს საქმეს. ინგა კაკულეთესეუს სტუდენტი, ჩემი აზრით რომ ამ საკითხის სოციალურ ასპექტზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია საგანმანათლებლო დაწესებულებებში არსებული მდგომარეობა, როცა პედაგოგების მხრიდან წამოსული რაღაც არაკორექტული კომენტარები, რომელსაც ალბათ იმ მომენტში ყურადღებას არავინ არ აქცევს, საბოლოო ჯამში იმას იწვევს, რომ გოგონებს უჩნდებათ რაღაც არაადეკვატურობის შეგრძნება და თითქოს მათი ადგილი არ არის დაუშვათ კარიერაში ან რაღაც მსგავსი არალოგიკური შეხედულებები. ჩემი აზრით, ჩვენ ანუ როდესაც ვლაპარაკობთ ტერმინ, საერთოდ რომ მოგვდის თავში ეს ტერმინი, ქალთა უფლებები, პირველ რიგში ყველას ალბათ გვახსენდება ის კულტურული აღქმა, რომელიც არსებობს, ხო? ნუ ის რომ კაცი არის შემომტანი ოჯახში, ის რომ ქალმა უნდა აღზარდოს ბავშვი, უნდა გააკეთოს საჭმელი და ასე შემდეგ. თუმცა სტატისტიკა, რომელიც აი გაეროს ქალთა ფონდმა გააკეთა ბოლოს, იქ არის აღწერილი, რომ უფრო მეტი ქალი აბარებს, ანუ უფრო მეტი ქალი იღებს განათლებას, ვიდრე კაცი. შედეგად ხდება ისე, რომ
ანუ უფრო მეტი კაცი საქმდება, ვიდრე ეს ქალები, ვინც განათლება მიიღეს. ანუ რეალურად მე მგონია, რომ პრობლემა იმაში არის, რომ პასუხისმგებლობას ვერ ანაწილებენ სწორად. ანუ რა არის ქალის პასუხისმგებლობა და რა არის კაცის პასუხისმგებლობა, ხო? მით უმეტეს, როდესაც 25-დან 35 წლამდე ქალს აქვს რეპროდუქციული ასაკი და ამავე დროს არის ეს ასაკი, როდესაც კარიერულად უნდა განვითარდეს, ხო? თითქოს, ანუ საბჭოება იქნება, რომ ქალებს უწევთ არჩევანის გაკეთება, რომელი არჩევანი, ანუ მიყვენ, ანუ გაყვენ უფრო სწორად ამ კარიერულ განვითარებას თუ დასხდნენ სახლში მოუვარონ ბავშვებს და ასე შემდეგ. გამარჯობა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ავთო თავდიშვილი. ანუ ეკონომიკურ ფაქტორზე გავამახვილებ ყურადღებას. თითქოს ისე დამოკიდებულება დავინახე, ორი გამოსვლისგან, რომ კაპიტალისტური სამყაროს მსხვერპლია ზუსტად ეს ქალები, რომ თითქოს ბიზნესი აიძულებს ქალებს, რომ იყვნენ ჩაგრულები. ამ შემთხვევაში ის ფაქტი, რომ დამსაქმებელი ამბობს, რომ იცი რა, ქალბატონი, რომელსაც ყავს ოჯახი, რომელიც საშუალო სტატისტიკური და რეალური მდგომარეობით უიმსჯელებ, ოდესაც ყავს შვილი, დღეს საქართველოში რეალობა ესეთია, ის გაცილებით დიდ დროს ხარჯავს ამ შვილთან ურთიერთობაში. და ეს თუ დამსაქმებელი ამაზე იტყვის უარს, იცი რა, თანაბარი შესაძლებლობები აქვს მამაკაც და ქალს, ხო? ამ შემთხვევაში თუ უარს ამბობს, ეს არა თუ იმის გამოა, რომ ის იცი რა, ქალი ცუდი არა, ის ამბობს, რომ რეალურად მე ეს რესურსი არ მარგია. ამ შემთხვევაში პრობლემა ზემოდან, კაპიტალისტური სამყაროს გრევიდან კი არა უნდა დავიწყოთ შიგნიდან. ამ შემთხვევაში თვითონ საზოგადოებიდან. ქალებმა არ უნდა ჩათვალონ საკუთარი თავი ისე თითქოს, რომ მათ ყავთ შვილები და ამის გამო არ არიან პროდუქტიულები. პრობლემის მოგვარება უნდა დავიწყოთ ძირიდან და არა ზემოდან. ანუ ამ შემთხვევაში თუ შევცვლით ჩვენ კანონმდებლობას, ვაიძულებთ იმას, რომ კაპიტალისტური სამყაროს წარმომადგენლის მაგალითად ბიზნესმენს იმას რომ აირჩიოს ქალი კონკრეტულად ამ შემთხვევაში აუცილებლად არა იმის გამო რომ მას რამდენად არგია, არამედ იმის გამო რამდენად ნორმატიულია და რამდენად კანონს ექვემდებარება, ეს არასწორია. პირიქით ჩვენ შიგნით ანუ საზოგადოებაში ოჯახში უნდა გავზარდოთ ქალის პროდუქტიულობა, ანუ ქალებმა უნდა დაიწყონ საზოგადოების შიგნით განვითარება და არა ზემოდან ვაიძულოთ ვიღაცები, იმიტომ რომ იზოლება ყოველთვის იზოლებას გამოიწვევს. ანუ რეალურად ჩვენი ადამიანები როგორ ცხოვრობთ, არის ჩვენი წარსულიდან გამომდინარე, ხო, ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე. ანუ ჩვენ ცვლილებები უნდა დავიწყოთ იმიდან, რაც ვართ ჩვენ, ჩვენი თუნდაც წესებიდან, ჩვენი დამოკიდებულებებიდან. ხო, ანუ ის დამოკიდებულება რო არსებობს, არავინ არ დგება ეხა, არც ერთი მამაკაცი არ დგება და არ ეუნება ქალს შენ სახლში უნდა იჯდე. ანუ რეალურად ჩვენ ამას ისე ვაკეთებთ. ანუ ისე ხდება, პირდაპირ ხდება ეს, ანუ პირდაპირ გათავისებული აქვთ მანდილოსნებს ამ შემთხვევაში, რომ სახლში უნდა იჯდნენ. თქვენ თუ გექნებათ შესაძლებლობა, მატერიალურ შესაძლებლობას გულისხმობ. თქვენ ჩათვლით, რომ უმჯობესი იქნება თქვენი მეუღლე იყოს სახლში და მიხედოს ოჯახს, შვილებს და ვთქვათ ასე შემდეგ, ანუ დრო არ დახარჯოს იმაზე, რომ იყოს სამსახურში დაკავებული და ასე შემდეგ, თუ მანაც იმუშაოს. ნებასურვილი პერსონალური არა, ცხადია, მაგრამ პერსონალური დამოკიდებულება არ არის, ანუ ანტიგენდერული და თანასწორობის მოწინააღმდეგე არ ვარ მე ვარ ადამიანი, რომელიც რეალურად აღიქვამს სიტუაციას. ჩემთვის თავარი არის შედეგების მოგვარება. საერთოდ არ ვთვლი მე პრობლემად იმას, რომ ადამიანი იმუშავებს, ჩემთვის ქალის და მამაკაცის არის ადამიანი ამ შემთხვევაში, ხო? მე ვსაუბრობ არა იმაზე, რომ დააკვირდით, მე ვამბობ იმას, რომ პრობლემა არის ჩვენში. ჩვენ არათუ ვიღაც გვაიძულებს, გარემოებები გვაიძულებს. ჩვენი გარემოებაა ის, რომ დღეს ადამიანები და ქალები თვლიან იმას, რომ გათხოვდებიან, მერე შვილებს უნდა მოუვაროთ. გარემოება წარსულმა და სწორედ ამ წარსულს უნდა ვებრძოლოთ. ამ წარსულ არა სწორ პრაქტიკებს უნდა ვებრძოლოთ. იმას უნდა ვებრძოლოთ, რომ იცით რა, ადრე თუ ესე იყო და ის რომ აუცილებელი იყო ქალი რომ გათხოვდებოდა, იმას აუცილებლად ოჯახზე უნდა ეზრუნა, ის აუცილებლად სახლში უნდა მჯდარიყო. აი მაგას უნდა ვებრძოლოთ, თორე არა იმას, რომ იმ ბიზნესმენს არ უნდა ვებრძოლოთ. კარგი, მოდით აი ეს წარსულმა მიაეჭა და ეს არასწორია თქო, მაგას ვამბობ. ვინ იყო ამ წარსულში, ასე ვთქვათ, როლების მიმნიჭებელი? კაცები. კარგი, მოდით ერთი ესეთი ინფორმაცია, წეგან ამაზე გაკეთდა ყურადღება, ანუ გამახვილა ყურადღება განათლების კომპონენტზე, ხო? მაგალითად, ქალების 36% იღებს უმაღლეს განათლებას, მაშინ როცა კაცები მხოლოდ 28% იღებენ. სამუშაო ძალის ქალებშიც 53% არის უმაღლეს განათლებული, ხოლო კაცები მხოლოდ 30% არიან უმაღლეს დამთავრებული, დანარჩენები არიან საშუალო სკოლა, ან პროფესიული სასწავლებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს სურათი, როდესაც ქალები გარკვეულ ეტაპზე იწყებენ საკუთარ კარიერულ განვითარებაზე ზრუნვას, მაგალითად ეს არის სკოლის დამთავრების შემდეგ, ანუ დაასრულა სკოლა და შემდეგ გადაწყვიტა რომ უმაღლესში წავიდეს და ისწავლოს. თუმცა როცა დაამთავრა უმაღლესი სასწავლებელი, იმაზე ნაკლებად მსაქმდება ვიდრე მამაკაცი. როგორ ფიქრობთ, რაშია პრობლემა?
პრობლემა მე ვფიქრობ, რომ არის პასუხისმგებლობის, აი ზუსტად აქვს მოლოდინი, რომ ამთავრებს უნივერსიტეტს, რომ ის პასუხისმგებლობას გადაანაწილებს, მაგრამ ამის მოლოდინი უქრება შემდეგ. ეს ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ პრობლემა არის იმაში, რომ მათ არ უჩნდებათ ამის სურვილი და რეალურად, ანუ სტატისტიკა ცხვირწინ გვიდევს. რატომაც არ უჩნდება ეს პრობლემა? სურვილი უჩნდებათ, უბრალოდ მე იმედგაცრუებულები არიან. ისმენ დღეს საქართველოში ოფიციალურად წარმოადგენთ თქვენი თავი, რო იცით. გიორგი ანდღულაძე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. დღეს საქართველოში უმუშევრობის სტატისტიკა ოფიციალურად არის 13% ნახევარი დაახლოებით, ახლა იცვლება კრიტერიუმები და ვარაუდობენ, რომ ავა დაახლოებით 25%-მდე. და ეს სიმართლე ითქვას, კაცმა არის 25% გაიზრდება კიდევ 30-მდე ავა უფრო ნაკლები იქნება. ანუ ჩვენ, როდესაც რეალურად ვართ იმის საშუალების წინაშე, რომ მოსახლეობის 25% უმუშევარი გვყავს. აქ ჩვენ უნდა ვისაუბროთ პირველ რიგში ეკონომიკის ძალიან მძიმე მდგომარეობაში ყოფნაზე. ეს არ არის ცხადი, რომ აი ქალები აწყდებიან, ან კაცები აწყდებიან სადღაცას სამუშაოებს და ანუ ტეო არ არის და არის ძალიან დიდი კონკურენცია. სინამდვილეში ამ ქვეყანაში არ არის ნორმალური ეკონომიკური გარემო, რომ უზრუნველყოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის დასაქმება, ღირსეულ პირობებში რასაკვირველია. შესაბამისად, როდესაც დგება მომენტი, რომ აი არის დაოჯახებული წყვილი და ქალის ბუნებრივი ფიზიოლოგიიდან გამომდინარე უფრო უწევს ბავშვთან უფრო ხშირი კონტაქტი, სწორედ ამის გამო ხდება, რომ ქალები არჩევენ დარჩნენ ბავშვთან და კაცებმა იმუშაონ. თორე სინამდვილეში, როდესაც ქვეყანაში იქნება ისეთი ეკონომიკური სიტუაცია, რომ მოთხოვნა იქნება მუშა ხელზე ძალიან დიდი რაოდენობით, შეუძლებელია ფიზიკურად, რომ ქალების ისევე იმ დონეზე არ ჩაერთნენ, როგორც კარგი, მოდი კიდევ ერთ მონაცემს ვიტყვი, ამ წუთას სამწუხაროდ ის არ მომიღე, თუმცა დაახლოებით მაინც მართალი ვიქნები. ანუ ერთ-ერთი უკვე დავასახელეთ, როდესაც ვისაუბრეთ იმაზე, რომ კაცების 65%-ია დასაქმებული, მაშინ როცა ქალების მხოლოდ 40%-ია დასაქმებული, მაგრამ ამას ამ წუთას თავი დავანებ. ერთსა და იმავე სივრცეში დასაქმებული ქალებისა და მამაკაცების შემოსავალი წლიური 40%-ით განსხვავდება ერთმანეთისგან. დაახლოებით 800 და ახლა ხო, ანუ ეხლა აქ უნდა ითქვას ერთი რამ, ეგ დასავლეთის ქვეყნებში. ნაკლებ ხელფასზე არიან თანახმა, რომ იმუშაო. ანუ საქართველოში საშუალო ხელფასი არის 1100 ლარი, თუ არ ვცდები, და ამ შემთხვევაში ანუ კი, და ანუ ქალებს შორის და კაცებს შორის არის რაღაც ქალების თორცები 800 რაღაცა და კაცების 1000 რაღაცა. ანუ ზუსტად აღარ მახსოვს ციფრები, მაგრამ ანუ ეს არ არის ახალი და მარტო საქართველოსთვის, კონკრეტულად ამერიკაში მაგალითად მემარცხენე ფემინისტური მოძრაობები ძალიან აპელირებენ, როდესაც ამბობენ, რომ ანუ ქალები იღებენ 76 ცენტს, მაშინ როცა კაცები იგივე სამუშაოში იღებენ $1. აქ არის ძალიან მთავარი პრობლემა რაში მდგომარეობს. ანუ ეგ ჩვენ ესენი რეალურად იღებენ, ანუ ეს სტატისტიკური მონაცემები იღებენ, რომ ნებისმიერ სფეროში დასაქმებულებს იღებენ და იმათ საშუალო ხელფასს ითვლიან. მაშინ როცა უნდა ჩვენ დავადგინოთ ჩვეულებრივი პროფესიების მიღებით. მაგალითად, თუ არ ვცდები, რომ ამერიკის ერთ-ერთმა უნივერსიტეტმა ჩაატარა გამოკვლევა და პირველი 5 ყველაზე მაღალანაზღაურებადი პროფესია და პირველი 5 ყველაზე დაბალანაზღაურებადი პროფესია გამოყო. პირველი 5 ყველაზე მაღალანაზღაურებადი პროფესიიდან 4-ში ლიდერ, ანუ რაოდენობით უფრო მეტი იყო კაცი და ყველაზე დაბალანაზღაურებადში 4-ში რაოდენობით უმრავლესობაში იყვნენ ქალები. შესაბამისად, როდესაც კაცების უმრავლესობა არჩევს დასაქმებას მაგალითად ისეთ სფეროში, როგორც არის მაღალი ტექნოლოგია, ქიმიური ინჟინერია, თუნდაც ნავთობის მრეწველობა და ტერმინებში არის პრობლემა. ანუ ისინი ირჩევენ უფრო მაღალ რისკიან სამუშაოებს, რომელიც უფრო დაკავშირებულია მაღალ ფიზიკურ რისკთან და შესაბამისად ისინი არის უფრო მაღალანაზღაურებადი. მაშინ როდესაც აი თუნდაც მაგალითად სკოლის მასწავლებელი იქნება, ექთანი იქნება თუ ასე შემდეგ, მათი ხელფასი, რა თქმა უნდა, არის ბუნებრივად მათზე დაბალი. თქვენ ამბობთ ახლა, მე როგორც გავიგე თქვენი ნათქვამიდან, რომ საკითხი არჩევანის შესახებ არის და არა თქვა შესაძლებლობის შესახებ. არა, შესაძლებლობის როგორ არის, ანუ ქალს აქვს, აი როგორც თქვენთ ახლა 36%. ანუ ქალს აქვს მაგალითად პირობითად ავიღოთ, მაგალითად საქართველოში ავიღოთ. ქალს აქვს შესაძლებლობა საკუთარი ბავშვი დატოვოს კარგ განვითარებულ ბაღში, მაგრამ არ აკეთებს ამას და მაინც თვითონ ჯდება. მე ვთქვი, რომ საქართველოში არის ისე მაინტერესებს. არა, ანუ თავიდან ჩემი ლაპარაკი. მე რამე იცი კითხოთ, რომ არსებობს
არსებობს უფლებების ნაწილი, სადაც მე ვარ თავისუფალი რაღაცა გადავწყვიტო. აი მაგალითად, როდესაც ქალების მეოთხედი, ანუ ყოველი მეოთხე ქალი ამბობს, რომ ის დიასახლისია და დიასახლისობა მისი არჩევანია, თვლით თუ არა, რომ ის თავისუფალი გადაწყვეტილებაა. ანუ თუ ქალს არ უნდა მუშაობა და უნდა რომ იყოს ქმრის კმაყოფაზე, ბოდიშ თუ გაცხოვთ, ეს მისი არჩევანია. მე მაგას მოდი ახლა მე სხვანაირად კითხავ, თუ შეიძლება. თუ ვიღაც აძალებს, რომ შენ უნდა იჯდეს სახლში, ეს რა თქმა უნდა არა, მოდით არავინ არ აძალებს, პირობითად ავიღოთ, რომ ქალმა გადაწყვიტა, რომ ის იყოს დიასახლისი. თქვენ თვლით, რომ ეს არის თავისუფალი გადაწყვეტილება? ნუ თუ არ უნდა მუშაობა, ნუ არა, მოდით მაშინ სხვანაირად შევხედოთ ამ საკითხს. თავისუფალი გადაწყვეტილება ნიშნავს შესაძლებლობებიდან არჩევას. კი ბატონო. რა შესაძლებლობებიდან აირჩია ქალმა დიასახლისობა? ზუსტად იგივე ერთ და იგივე წრეზე ვტრიალებთ ჩვენ. თქვენ თვითონვე თქვით, რომ ქალები უფრო მეტი ამთავრებენ უნივერსიტეტებს და სხვა საგამართლებლო ანუ აირჩიეს ის, რომ რაღაც პროფესიას დაეუფლონ, ხო? კი ბატონო. ოღონდ შემდეგ მე უცებ გადაწყვიტეს, რომ დიასახლისები გახდნენ. არ ვიცი ლოგიკა სად არის? ანუ თავიდან მე ჩემი საუბარი იურიდიულზე ჩააბარა ქალმა და უცებ გადაწყვიტა, რომ დარჩეს სახლში და ლოგიკა სად საუბარი ზუსტად მაგით დავიწყე, რომ ქვეყანაში არის ძალიან მძიმე ეკონომიკური სიტუაცია. როდესაც არის სამუშაო ადგილების კატასტროფული სიმწირე. შესაბამისად, როდესაც ოჯახი ამ სიმწირეს დროს კაცებმა იმუშაონ ვიდრე ქალები. თქვენ თქვით, რომ ქალები თავად ირჩევენ სახლში დარჩენას, ხო, როგორც მე. შეიძლება ზოგი ირჩევს, ზოგი იძულებული. როგორ შეიძლება უკაცრავად დიდი მადლობა ერთი წუთით ხვების ჩავრთოთ ჩვენს დისკუსიაში გისმენთ. ძალიან საინტერესო საკითხი შევხედეთ და მთავარ მიზეზს წავაწყდით. ყველა გამოსცემლობა ახსენა, რომ აქ არის ოჯახის პრობლემა და დიასახლისობის არჩევა, ხო? მე მინდა აღვნიშნო, რომ არც დიდი ხანია, რაც საქართველოში საქორწინო განსაზღვრა 18 წელი. უნდა აღინიშნოს, რომ გამახვილდეს ყურადღება იმ საკითხზე, როდის ხდება ქალის მიერ დაოჯახება, როცა ხდება უნივერსიტეტის დამთავრება, როცა ხდება სკოლის დამთავრება. იყო შემთხვევები, როცა 16 სასახლე ხდებოდა დაოჯახება. რატომ ოჯახდება ქალი? მოდი დაიწყოს კარიერული ზრდა და შემდგომ გადაწყვიტოს დაოჯახება. მთავარი პრობლემა მოდის დაოჯახებიდან. ანუ თუ ჩვენ ვაპირებთ, რომ გავახორციელოთ კარიერული სვლა, მაშინ გონიშჯობს, რომ ცოტა წავიწიოთ წინ, შევიკავოთ დაოჯახებისგან თავი და შემდგომ განვახორციელოთ ეს პროცედურა, ხო? მე მესმის, რომ არ ვკარნახ უბრალოდ ფაქტს უსმენ ხას და აი კაცის შემთხვევაში რა იქნებოდა? გადაწყვეტდა, რომ აღარ დაოჯახდეს? აი პირადად ჩემს შემთხვევას ვიტყვი, მე ვარ 22 წლის, გავაგრძელე სწავლა მაგისტრატურაზე და ჯერ არ ვფიქრობ დაოჯახებას. ანუ მეც წარმოვადგენს სქესს და შესაბამისად ჩემს შემთხვევაში ესია და ნებისმიერი არჩევანია რაღაცას ვირჩევთ, შემდგომ მას ახლავს თავისი ვალდებულებები და პასუხისმგებლობა, ხო? აქედან გამომდინარე, უნდა გავაკეთოთ არჩევანი და რა გვჩვენია. მე არ ვამბობ, რომ კარგია ეს, რომ ჩვენ ოჯახდები და გვეზღუდება და არჩევანის წინაშე ვდგებით. მე გამიხარდებოდა, რომ ყველას ქონდეს შესაძლებლობა, რომ თუნდაც ისეთ ბაღში მიიყვანოს ბავშვი, სადაც ძალიან თავისუფლად ატოვებს და იქნება ისეთ შესაძლებლობა, რომ იქ არ იქნება მაგალითად 50 მოსწავლე, ან 30 მოსწავლე და იქნება 15. ესეთი სოციალური პირობები გვექნება, მაგრამ ამ შემთხვევაში დამოუკიდებლობაში უნდა განსაზღვროთ პრიორიტეტები და ამ შემთხვევაში თავიდან უნდა გავაკეთოთ არჩევანი, რომელ მხარეს ვემხრობთ. კარგი, მადლობა. ბოდიში თუ შეიძლება, აი ძალიან სწორად ახსენე, აი ბაღების საკითხი, ხო? აი მაინტერესებს ბაღების საკითხზე თუ გაამახვილე ყურადღება, ხო? აი ეს უფრო წინ არის, თქვა წინ წამოსაწევი ამბავი არის თუ არჩევანის გაკეთება დავოჯახდეთ თუ არ დავოჯახდეთ, იმიტომ რომ თუ მე კარგი ბაღი მექნება და ბავშვს დავტოვებ ისეთ ბაღში, სადაც მოუვლიან კარგად, ხო? მაშინ მე ხო აღარ მომიწევს ამ არჩევანის გაკეთება. ძალიან სწორი შენიშვნა და საკითხია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბაღების მოქმედება გაკეთდეს აქცენტირება და იყოს ისეთ შესაძლებლობა, სადაც ბაღში მაგალითად იქნება 15 ან 10 მოწაფე, ძალიან კარგია, მაგრამ ამაზე გავდივართ უკვე სოციალურ სახელმწიფოს და ეკონომიკურ პასუხისმგებლობაზე. აქვს კი ჩვენ სახელმწიფოს ამის შესაძლებლობა, რომ ესეთი სერვისი შემოგთავაზოს? ჩვენ ვთქვათ განვითარებად სახელმწიფოს. მოდი მაგას დაუბრუნდეთ ცოტა ხანში, აქვს თუ არა სახელმწიფოს შესაძლებლობა იმისა, რომ შემოგთავაზოს ის სივრცე, რომელი სივრცეც უზრუნველყოფს თუნდაც საბოლოო ჯამში მე იმ არჩევანის თავისუფლებას. მე შეიძლება გადაწყვიტონ ადამიანებმა, რომ სახლში ყოფნა ურჩევნიათ. გისმენთ? მოგესალმებით, თამარ თათარაშვილი. არ ვიცი, ძალიან ბევრი მოსაზრება გამოითქვა და ძალიან გავოცდი, როდესაც საერთოდ ვერ ხვდები ამერიკის მაგალითს ადარებს საქართველოს. როგორ შეიძლება განვითარებული ქვეყანა შეადაროთ განვითარებად ქვეყანას? დღეს ჩვენ არ ვართ განვითარებული ქვეყანა, სამწუხაროდ კი ბატონო, არ ვართ განვითარებული ქვეყანა და
საოცარი მოსაზრებები გამოიწვა. საერთოდ გინახავთ ეთნიკურ უმცირესობებში საქართველოში რა მდგომარეობა ამ თვალსაზრისით და როგორ არის შეზღუდული ქალების უფლებები, რა პროგრესი არის ზოგადად საუბარი და ზოგადად ქალების უფლებებზე და ზოგადად მათ არჩევანზე, რომ ქალმა აირჩია თუნდაც ბაღში 500 ლარიან ხელფასზე იმუშაოს. დღეს ძალიან მძიმე სოციალური ფონი არის. ძალიან მოუმატეთ ბაღის მასწავლებლებს ხელფასზე. ხო, კიდევ მოუმატე. აი, თქვენ რომ ეს გაქვთ ეს მოსაზრება, აი, არ მინდა დავიჯერო, რომ ქალმა აირჩია, მაგრამ ის იძულებულია იმ მძიმე სოციალური პირობებიდან, მძიმე სოციალური და ეკონომიკური გარემოებებიდან, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ მოდით, ნუ შევადარებთ ამერიკას და ბევრ ევროპის ქვეყანას, განვითარებულ ქვეყნებს, ჩვენს ქვეყანას, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს. რეალურად მე მგონია რომ ვინც აბარებს და რაღაცა განათლებას იღებს, ანუ ეს არის მათი არჩევანი, რომ სურთ სამომავლოდ გააგრძელონ ეს განათლება, იყვნენ თავის პროფესიაში წარმატებულები და ქონდეთ კარიერული წინსვლა. და ის რომ თქვათ ქალი რჩება ოჯახში, არ მგონია რომ ეს არის მათი არჩევანი. მე ვფიქრობ რომ მათ საერთოდ არ აქვთ არჩევანი ამ შემთხვევაში და ეს არის მსხვერპლი ამ შემთხვევაში ქალების მხრიდან, იმიტომ რომ სხვა მათ გარდა არ გაიღებს მათნაირ მსხვერპლს. ქალებს დღეს არ აქვთ არჩევანის უფლება, რამდენიც გასაკვირი არ უნდა იყოს თქვენთვის. დაუჯერებელია რომ ქალმა აირჩიოს დაბალანაზღაურებადი სამსახური და მასეს უნდოდეს, უბრალოდ წარმოუდგენელია. მოდი, თუ შეიძლება შეგისწორებ. არა უფლება, არამედ შესაძლებლობა. მოდი ასე. შესაძლებლობა, როგორ ფიქრობთ, ახლა რა არჩევანის თავისუფლებაზეა საუბარი, როდესაც ქალი არის ერთადერთი ადამიანი ოჯახში, ვინც უვლის ბავშვებს, ვინც აკეთებს სადილს, ვინც აკეთებს საოჯახო საქმეებს, მას რა არჩევანი ამ შემთხვევაში მე მქონია ასე თქვა გამიგია რომ კაცები მოდიან და ეუბნებიან ქალებსო წადი და იმუშავე ვინ გიშლის, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელია ეს. ეგ ერთ სვიტყვი და დავასრულებ. ის რომ დღეს ქალებს არ უნდათ მუშაობა, ეს არის კიდევ ის სტერეოტიპი, რომელზეც გიორგის მონოლოგშიც ჰქონდა, რომ სავსეა ეს თემა სტერეოტიპებით. ესეც სტერეოტიპია ერთგვარი, თუნდაც საარჩევნო პროცესებს თუ დააკვირდებით, ქალები საარჩევნო პროცესებში უფრო მეტად ქალები იღებენ დღეს მონაწილეობას. იცით თქვენ რომ ის ბევრად უფრო მეტი ქალი იღებს არჩევნების პროცესში მონაწილეობას ვიდრე კაცი, თუმცა ისინი არიან კოორდინატორები, არის რაც უფრო ზემოთ მიდიხარ პროცესში, ისინი ხრებიან. ჯერ პირველ რიგში ამერიკასთან შედარება არ გამიკეთებია საქართველოს მდგომარეობას, უბრალოდ მოვიყვანე მაგალითად, რომ იქაც ზუსტად იგივე საუბარი მიდის ამ რაღაცებთან დაკავშირებით. მეორე არც არ მithქოს, სახელმწიფო ამერიკა არის კაპიტალისტური ქვეყანა და ნამდვილად მჯერა თავისუფალი ბაზარი, რომ დაარეგულირებს თუნდაც იგივე ბაღების პრობლემას, რაღაც რეგულაციები რომ არ იყოს. მე არსად არ მithქოს, რომ მე მომხრევა, რომ ქალებმა აირჩიონ დაბალანაზღაურებადი პროფესია ან რაღაც ესეთი. არა, მე ვამბობ რომ ქალები არიან უბრალოდ მე გეუბნებით რომ არ ირჩევენ, ეს განსხვავებაა ჩემსა და თქვენ შორის. არ ვიცი ეგ, მაგრამ მე ვამბობ ანუ ერთ წუთი რა ბოდიში, ანუ ქალები ფაქტი არის ეგ, რომ არიან ძირითადად არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, მაგალითად სკანდინავიის ქვეყნებში, რომელშიც ქალთა ემანსიპაცია მიაღწია ყველაზე მაღალ ზღვარს დედამიწაზე. იქაც კი მაგალითად ინჟინრების რაოდენობა 21-თან არის. პრობლემის მოგვარების გზა რა არის? ის ფაქტი და ის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ზუსტად ის უნდა აღმოფხვრათ, ის დამოკიდებულებები, რაც ჩვენში ჩამოყალიბდა. მეც ვამბობ, რომ ეს არ არის შესაძლებლობა. მათ არ აქვს შესაძლებლობა, არ უნდათ. არ აქვს შესაძლებლობა, იქიდან გამომდინარე, რომ გარემოს ზღუდავთ. ზუსტად მე ვამბობ იმას, რომ პრობლემა არის ამ გარემოს შეზღუდვების მოშორება და არა ის, რომ ვიღაცებს ვაბრალოთ რაღაცები. ეს არის ჩემი აზრი და ამ გაგებიდან გამომდინარე და ამ იდეიდან გამომდინარე ვაძლევ თავს იმის უფლებას, რომ თქვა, ჩვენ არ უნდა ვიბრძოლოთ ზემოდან, უნდა ვიბრძოლოთ ქვემოდან. მოგესალმებით, ჩემი სახელდაგვარია მარია მოდებაძე, ვარ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სტუდენტი და სწავლობ საერთაშორისო ურთიერთობების დიპლომატიის ფაკულტეტზე. დავამატებ იმას, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის განათლების სისტემაში. მე პირადად თვითრეალიზაციის საშუალება ნამდვილად მაქვს, იმიტომ რომ ვერ დამიშლის იმას, რომ დავამთავრე უნივერსიტეტი, წავიდე უცხოეს სასწავლებლად და შემდეგ განვითარდა და დავსაქმდე ამ მიმართულებით. და არც არავის არ მიცემ იმის უფლებას, რომ ეს შემიზღუდოს, მაგრამ წარმოვიდგინოთ რაიონების ცხოვრები ახალგაზრდები, რომელსაც ამის საშუალება არ აქვთ. განსაკუთრებით იმ გოგონებს, რომლებსაც არიან გარკვეულწილად მსხვერპლი
იმ ტრადიციების, რომლებიც ჩვენ გვქონდა, როდესაც მშობლები ოჯახში აიძულებდნენ იმას, რომ გათხოვილიყვნენ იმ პარტნიორზე, რომლისზე გათხოვებაც ამ გოგონებს არ სურდათ. ამის შედეგად ისინი ხშირ შემთხვევაში ტოვებდნენ ხოლმე სკოლებს და უკვე იწყებდნენ მხოლოდ დიასახლისობას და უკვე ვეღარ თვითრეალიზდებოდნენ იმ საქმეში, რომელშიც შესაძლებლობა შეიძლება გქონოდათ. ეს არის მთავარი პრობლემა და მიმაჩნია, რომ სახელმწიფომ ამ მიმართულებით ორი მიმართულებით უნდა განვითარდეს. პირველ რიგში კარგი განათლების სისტემა უნდა შექმნას იმისთვის, რომ ინფორმაცია მიაღწიოს მათამდე და მიმაჩნია, რომ მერიტოკრატიული გარემო შექმნაც აუცილებელია, იმიტომ რომ ამის შედეგად მოხდება ის, რომ შეიქმნება თანაბარი გარემო, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალებისთვის, განვითარებისთვის და უკვე კონკურენციის საფუძველზე შეგვეძლება, რომ ავირჩიოთ ის კადრი, რომელიც უფრო უკეთესად პროფესიონალია. მოგესალმებით. მე ვარ ცირაჯობავა, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სტუდენტი. სწორად აღნიშნეს აქ, რომ პრობლემა არის სოფელში და რეგიონებში, რადგან ჩვენ აქვს ხედვართ და ამაზე ხმამაღლად საუბრობთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა გოგოს აქვს და გოგონას და ქალს აქვს იმის უფლება, რომ ისაუბროს ამ პრობლემაზე. რეგიონებშია პრობლემა, იმიტომ რომ დღესაც კი ათხოვებენ გოგონებს, ადამიანებს, რომლებსაც არ იცნობენ. ეს ხდება 18 წლამდე ასაკის ბავშვებშიც. ისინი ხმას ვერ იღებენ, იმიტომ რომ აქ არის ერთი რომ, როდესაც თხოვდები დაახლოებით 17 წლის ასაკში, გეშინია გაყრის, რადგან პირველი ეს არის სირცხვილი, ეს კლიშე და ეს სტერეოტიპი კიდევ არსებობს ჩვენთან. მეორე ეს არის რომ ეკონომიკურად იქნები დამოკიდებული შენს ოჯახზე და ეს გიქმნის პრობლემას და მართალია მივიდივართ ისევ განათლებაზე, იმიტომ რომ სოფლებამდე და რეგიონებამდე, ეთნიკურ უმცირესობებამდე არ მიდის ეს ამ პრობლემების ახსნა, არ მიდის კანონმდებლობის სწორი ახსნა. ნინო, ჩვენ აქ რაც ვისაუბრეთ, ალბათ იყო წარმოთქმული ასეთი მიმართულება, ანუ განვითარდა ასეთი მიმართულება, რომ შესაძლებლობების საკითხი, პრობლემა კერძო გადაწყვეტებს მოითხოვს. ანუ კერძოდ უნდა გადაწყდეს ადამიანების ცნობიერების დონეზე, ის კულტურული შეგნებების დონეზე უნდა გადაწყდეს და არა ვთქვათ სახელმწიფოს აქტიური ჩარევის ანუ აქტიური ჩარევით, ასე ვთქვათ, ხო? ამდენად ეს ასეა. ამდენად შეიძლება და რამდენად სოფლიო პრაქტიკა პირობითად ავიღოთ ასე, იცნობს იმას, რომ ხელოვნური ჩარევის გარეშე შესაძლებლობები ჩნდება. მნიშვნელოვანია გავიაზროთ უახლესი წარსული ბოლო 30 წლის განმავლობაში, ეს არის პოსტსაბჭოთა სივრცე, ეს არის ეგრეთ წოდებული გარდამავალი პერიოდი, სადაც რომელიც ხასიათდებოდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი ეს იყო ის, რომ ამ პერიოდში სახელმწიფოს როლი შემცირდა სახელმწიფოს როლი იმ სერვისების მომარაგებაში, რაც საუკეთესო შემთხვევაში უზრუნველყოფდა ქალის როგორც ეკონომიკურ მონაწილეობას, ისე მის სრულყოფილ განვითარების შესაძლებლობებს. შესაბამისად, ეს სივრცე რაღაცნაირად და არა მხოლოდ საქართველოს, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელი პოსტსაბჭოთა სივრცე რაღაცნაირად ხასიათდება ისეთი დისკუსიების განვითარებით და ისეთი საჯარო დისკურსის განვითარებით, რომელიც ფემინიზმის და ზოგადად ქალთა პრობლემატიკის აღწერას ძალიან ცალმხრივად უდგება ამ შემთხვევაში ლიბერალური პერსპექტივიდან, რომელიც ქალთა საჭიროებებს უყურებს მხოლოდ უფლებებისა და თავისუფლებების ჭრილში. უფლებებისა და თავისუფლებების ჭრილში ქალთა საჭიროებების შეხედვა გულისხმობს იმას, რომ ამ შემთხვევაში მინიმალურ ყურადღებას ვაქცევთ იმას, თუ საერთოდ რა სტრუქტურაში უწევს ქალს ცხოვრება, ხო? და გულისხმობს იმას, რომ ამ შემთხვევაში ცხოვრობს ის. ხო, რა რეალობაში ცხოვრობს ის და აქ დაისვა ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი შეკითხვა, თუ ვის შორის ნაწილდება პასუხისმგებლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა და პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ გავიაზროთ ვისა და ვის შორის უნდა გადანაწილდეს. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარია იმაზე, რომ 50% ქალების, ანუ 18 წელს ზემოთ ქალების არ მონაწილეობს ეკონომიკურ საქმიანობაში, ანუ არ მონაწილეობს სამუშაო ძალაში, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ციფრი, ხო? და შემდეგ ჩვენ ვსვამთ შეკითხვებს, რა თქმა უნდა, რატომ არის ეს ასე?
შემდეგ გვაქვს ასევე ის კვლევის და მონაცემები, რომლებიც გვეუბნება, რომ მაგალითად ქალები ასე ვთქვათ, საშინაო უხილავ შრომაში, რომელიც არის არაანაზღაურებადი შრომა, ხარჯავენ 45 საათს დაახლოებით, მიუხედავად იმისა, თუ დასაქმებულები არიან ისინი, თუ არ არიან ისინი დასაქმებულები, ისინი ხარჯავენ 45 საათს, მაშინ როდესაც კაცები შედარებით ბევრად ნაკლებს ხარჯავენ, ხო? 13-14 საათს. ხო, ახლა არის კითხვა დგება შემდეგი, რაშია პრობლემა, ხო? რაშია პრობლემა და როგორ უნდა გადავანაწილოთ ამ ქალების პასუხისმგებლობები? შესაძლებელია თუ არა, რომ გადავანაწილოთ მხოლოდ კაცების როლის და ასე ვთქვათ, სოციალური ნორმების გაზრდით, თუ აქ სხვა კომპონენტების შემოტანაა საჭირო. ანუ გულისხმობ იმას, რომ როდესაც საუბარია ზრუნვით პოლიტიკაზე, ანუ იმ ზრუნვაზე, რასაც ქალი ოჯახში აკეთებს, ამ ზრუნვის პასუხისმგებლობები უნდა გადანაწილდეს სხვა აქტორებს შორის. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა იმაში, რომ მან სოციალური პოლიტიკების და ფემინისტური იდეებით გაჯერებული სოციალური პოლიტიკების საშუალებით, ასე ვთქვათ, უზრუნველყოს, რომ ქალის, ასე ვთქვათ, მთელი ასეთი მოცულობითი შრომა, რაც 45 საათი დამეთანხმებით ალბათ ძალიან დიდია და ეს ქალი ამას აგრძელებს, დასაქმებული ქალიც ამას აკეთებს, ანუ წარმოიდგინეთ, რომ 40 საათი ქალი ჯერ მუშაობს სამსახურში და შემდეგ 45 საათი კიდევ საშინაო შრომას აკეთებს და ეს ამ პირობებში სახელმწიფოს როლზე საუბრობთ ძალიან კონკრეტულ პოლიტიკებზე. და რაში მდგომარეობს ეს კონკრეტული პოლიტიკები? კონკრეტული პოლიტიკები მდგომარეობს მაგალითად საბინაო პოლიტიკაში, რომელიც უზრუნველყოფდა იმას, რომ ქალების ცხოვრება საბინაო თვალსაზრისით უფრო მეტად უზრუნველყოფილიყო, მდგომარეობს ასევე აქ ხსენებული იქნა ეს და ბაგა-ბაღების სისტემის დახვეწაში, რაც გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფომ ბევრად მეტი ინვესტიცია უნდა განახორციელოს იმაში, რომ ბაღების სისტემა მოგვარდეს ისე, რომ ზრუნვა მხოლოდ ქალიდან გადანაწილდეს სერვისზე. ასევე, როდესაც საუბრობთ კონკრეტულ პოლიტიკებზე, ძალიან მნიშვნელოვანი არის დეკრეტული შვებულება, რომელზეც ძალიან, ასე ვთქვათ, დისკუსია თითქმის არ მიმდინარეობს ხოლმე ფემინისტური პოლიტიკების პერსპექტივიდან და დეკრეტული პოლიტიკის საკითხი ეხმიანება იმ საკითხს, თუ რატომ შეიძლება არ იყოს პროცენტულად ამდენი ქალი ჩართული შრომის ძალაში. დღეს საქართველოში არსებული დეკრეტული პოლიტიკა არის პრინციპში სიმბოლური ხასიათის, უკეთესია ვიდრე ის არსებობდა 2014 წლამდე. დღეს ქალს შეუძლია 6 თვიანი ანაზღაურებადი შვებულების აღება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის მუშაობს საჯარო სექტორში, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა ქალი, რომელიც დასაქმებულია კერძო სექტორში, ამ შემთხვევაში მათ აქვთ მხოლოდ 1000 ლარიანი, ასე ვთქვათ, 6 თვიანი დახმარება და ის გაუცხოება, რაც ჩვენ დღეს პოსტსაბჭოთა სივრცეში გვაქვს, ფემინისტური პოლიტიკის მიმართ, არის გამოწვეული სწორედ იმისგან, რომ რეალურად აქცენტები კეთდებოდა მხოლოდ გარკვეულ ერთ მხარეს და ის აქცენტები არ კეთდებოდა იმ მნიშვნელოვან მხარეზე, რომელიც იქნებოდა საყოველთაო და არ იქნებოდა შერჩევითი ფემინიზმი და იქნებოდა ყველასთვის, არა მხოლოდ პრივილეგირებული ქალებისთვის, როგორც ასეთი, არამედ ყველა დასაქმებული და ზოგადად საქართველოში მცხოვრები ქალისთვის. კარგი, მადლობა. მოდით ერთ საკითხზე შევეხოთ, ვიდრე დავასრულებთ საუბარს. ეს არის ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში. უნდა დავიყვანოთ თუ არა ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში კვოტებამდე, ციფრებამდე, რაოდენობამდე და ასე შემდეგ და რა შეცვლის ეს? საქართველოს მაგალითით რომ ვიმსჯელოთ, 150 დეპუტატიდან მხოლოდ 18 არის ქალბატონი, 69 გამგებლიდან მხოლოდ 2, არც ერთი მერი და არც ერთი გუბერნატორი. თუმცა პარლამენტში კანონპროექტი გენდერული კვოტირების შესახებ ჩავარდა. რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი არის ის, რომ საბჭოთა გავლენა ჩვენ საზოგადოებაში ძალიან არის და ნოსტალგია ჯერ კიდევ არსებობს სამწუხაროდ და ერთგვარად კომპლექსებს ქმნის ჩვენ საზოგადოებაში, იდეოლოგიურ კომპლექსებს ქმნის და რაში გამოიხატება. აი მაგალითად როდესაც დგება მომენტი, რომ უნდა ავირჩიოთ პროფესია, არსებობს განსაზღვრება, რომ ეს ქალის საქმე არ არის, ეს კაცის საქმე არ არის. და ვინ აწესებს ზღვარს, რომ რა უნდა გააკეთოს ქალმან, რა არ უნდა გააკეთოს, ეს რა თქმა უნდა უკვე არის აი ზუსტად იმ წინა
პერიოდის გავლენა და ზუსტად ეს კომპლექსი მოგვსდევს დღემდე. და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ცუდი და საბოლოოდ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში ინჟინრების ძალიან დიდი რაოდენობა ქალები იყვნენ და საერთოდ არ იყო ეს პროფესიის გასაგებია, მაგრამ რამდენად სწორად არის აღქმული ეს ყველაფერი დღევანდელი გადმოსახედიდან, ეგეც გასათვალისწინებელი არის, იმიტომ რომ რაღაცეებმა ძალიან დამახინჯებული ფორმა მიიღო, რაღაც ტრადიციებმა ან შეხედულებებმა არ აქვს მნიშვნელობა და რა თქმა უნდა ეს ერთგვარ პრობლემას თავისთავად წარმოადგენს საზოგადოებაში, რომ განსაზღვრება არსებობს ქალმა რა უნდა გააკეთოს და კაცმა რა უნდა გააკეთოს. რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას უნდა იყოს თუ არა თანაბარი რაოდენობით პარლამენტში ქალები და მე არ მიკითხავს თანაბარი რაოდენობით, უნდა იყოს თუ არა განსაზღვრული რაოდენობა იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ შედეგი. რა თქმა უნდა, პრობლემა არის ის, რომ დავუშვათ ძალიან ცოტა რაოდენობით არის რაღაც თანამდებობებზე ქალები და უფრო მეტი რაოდენობით არის მამაკაცები. ნუ ესე იგი რაღაც სადღაც არის რაღაც პრობლემა, მაგრამ თავიდანვე აღვნიშნებ პირველ გამოსვლაში, რომ საქმე იმაში არ არის რაოდენობა, ვის როგორ ექნება განაწილება. მთავარი არის საქმე როგორ კეთდება, ვინც უფრო მეტი კვალიფიკაცია აქვს, ვის უფრო მაღალი დონის განათლება აქვს. პირველ რიგში მოგესალმებით, მე გახლავართ საქართველოს უნივერსიტეტის საჯარო მმართველობის სტუდენტი ნიკა ბარამია. რადგან დასაწყისს მივახავდით, მინდა ჩემი მოსაზრება გამომთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. თავდაპირველად ვიტყვი, რომ კლასიკური გაგებით ფემინისტი ვარ, რაც გულისხმობს იმას, რომ ვაღიარებ მამაკაცის და ქალის თანასწორ უფლებიანობას. თუმცა ვერ დავითანხმები თანამედროვე ფემინისტური ორგანიზაციების შეხედულებებს, რომლებიც გარკვეულ პრივილეგიებს ითხოვენ და ხელოვნურ მექანიზმებში ხედავენ პრობლემის მოგვარების გზას. ეს ჩემი აზრით არ არის სწორი, მაგას რაც არ უნდა დავარქვათ, ეს არის პოზიტიური დისკრიმინაცია თუ რა, ეს არის დისკრიმინაცია, ისინი ითხოვენ პრივილეგიებს, მათ სურთ რომ იმიტომ რომ ისინი წარმოადგენენ ქალებს, იყვნენ არჩეული მაგალითად წარმომადგენლობით ორგანოში. მაშინ როდესაც მთავარი აქცენტი ჩვენ უნდა გქონდეს, რომ ჩვენი მთავარი წარმომადგენლობითი ორგანო დავაკომპლექტოთ გამოცდილი ადამიანებით, კომპონენტური, პოლიტიკური ღირებულებების შესაბამისად მივცეთ ხმა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მექანიზმი ჩემი აზრით ვერ იმუშავებს. ერთი არ გამორიცხავს მეორეს. შეიძლება პროფესიონალიც იყო და ქალიც იყო. დიახ, გასაგებია, მაგრამ ისინი არ ამბობენ, რომ მხოლოდ ქალები უნდა იყვნენ პარლამენტში და გენდერულად დაბალანსებული უნდა იყოს საკანონმდებლო ორგანო. ხო, ამას იძახიან და მე მაგალითად როგორც საქართველოს მოქალაქე, ჩემთვის მაგალითად შეურაცხმყოფელი იქნებოდა სქესის გამო ამერჩიონ წარმომადგენლობით ორგანოში. მოგესალმებით, პირველ რიგში მე ვარ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტი თაკოშონია და მიხარია რომ დღეს მაქვს შესაძლებლობა და ვისაუბრო ამ მნიშვნელოვან საკითხზე და თემაზე და როდესაც მე ვსაუბრობ დღეს ქალთა უფლებებზე და ქალთა უფლებების დარღვევაზე, პირველ რიგში ეს ყველაფერი განპირობებულია უკვე ისტორიულად ჩამოყალიბებული სტერეოტიპებით და გენდერული თანასწორობის დარღვევის სურვილით. ძალიან მძიმე მდგომარეობაა საქართველოში ამ მხრივ, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებულია ქალისა და მამაკაცის როლი. რატომ? იმიტომ რომ ძალიან დაბალია პოლიტიკური ჩართულობა, ქალების პოლიტიკური ჩართულობა, აგრეთვე შრომით ბაზარზე არის ქალების დისკრიმინაცია, რადგან ყოველთვის დასაქმებულთა მამაკაცების პროცენტული რაოდენობა ბევრად აღემატება დასაქმებული ქალების პროცენტულ რაოდენობას და გარდა ამისა, შრომით ბაზარზე ყოველთვის ქალები შედარებით დაბალ ან საშუალო თანამდებობას იკავებენ და რატომღაც მამაკაცები ყოველთვის უფრო მაღალ პოზიციებზე არიან. მოგესალმებით, მე გახლავართ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობებისა და დიპლომატიის სტუდენტი ნინო ვიკა. საბჭოთა კავშირის 15-ვე რესპუბლიკას შორის ყველაზე დიდი რაოდენობით ქალები იყვნენ დასაქმებულები სწორედ საქართველოს მასშტაბით. ისინი საქმდებოდნენ ყველანაირ სფეროში და ცდილობდნენ გაეწიათ კონკურენცია მამაკაცებისთვის და მათთან თანასწორ უფლებიანად შესულიყვნენ ბრძოლაში. სურდათ რომ ყოფილიყვნენ თანასწორუფლებიანი როგორც მამაკაცები და დავეთანხმები ერთ-ერთ მომხსენებელს, რომელმაც აღნიშნა ის, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ პოლიტიკამ ვერ განიცადა სისტემატიზირება და ამის გამო ქალებს აღარ უჩნდებათ ის ამბიციები, რომ დაიკავონ გარკვეული პოზიციები. მოგესალმებით, ივანე ლაშხი, საქართველოს საზოგადოების საქმეთა ინსტიტუტის ადგილობრივი თვითმმართველობის ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი მაგისტრატურა. პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ბოლო პერიოდში ქალბატონები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები პოლიტიკურ პროცესებში. მე ვგულისხმობ კონკრეტულად საკრებულოებს, სადაც დაახლოებით 28 მანდატიდან მათ დაახლოებით მინიმუმ 4-დან 10-მდე მაინც აქვთ ხოლმე საკრებულოს წევრის სტატუსი. ეს ძალიან კარგია იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივ დონეზე იმ რეგიონებში მაცხოვრებელ ქალბატონებს ისინი მაგალითს მისცემენ შემდეგ უკვე ისინიც რომ ჩაერთონ პოლიტიკურ პროცესებში.
მინდა ასევე შევეხო აუცილებლად ცოტა ხნის უკანდელ ამბავს, რომელიც დაახლოებით 3 თვის უკან მოხდა ჩვენმა ქვეყანამ. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად აირჩია ქალი პრეზიდენტი. ეს არის ძალიან კარგი ამბავი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ქვეყნის უმრავლესობა მზად არის, რომ მათ ყავდეთ ერთ-ერთი მმართველი რგოლი, რომელიც ჩვენ ხელისუფლებაში არის პრეზიდენტი, მათ ყავდეთ წარმომადგენელი, რომელიც არის ქალი. და მინდა აუცილებლად შევეხო კიდევ ერთ თემატიკას, რომელიც თვითონ ამ პროცესს ეხება, საარჩევნო პროცესში, როგორც ქალს სალომე ზურაბიშვილს ძალიან რთულ პერიოდში მოუწია ამ არჩევნების გავლა. 3 თვის განმავლობაში მასზე ძალიან დიდი ძალადობაც იყო. ძალადობა მარტო ხელით შეხებაზე ხო არ არის, ფიზიკური ხო არ არის. ამ მოვლენას ჰქონდა თავისი მნიშვნელობა, მაგრამ ალბათ ბევრი არ დაგეთანხმებოდათ იმაში, რომ ქალბატონი სალომეს გაპრეზიდენტება მხოლოდ მისმა ქალობამ გადაწყვიტა. ცხადია, სხვა ჭრილში შეესეთ, მეგობრებო, უნდა დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ნენო, მინდა რომ შეჯამებაში დამეხმარო თქვენი აქტივობა, რომელიც დაგეგმილი გაქვთ ხვალ, ანუ 8 მარტს შემთხვევაში. გულისხმობს გარკვეული ქმედებების იმპულსის შექმნას. რატომ თვლი, რომ ამგვარი ტიპის ქმედებები არის საჭირო, რომ შეიქმნას ზუსტად ქვეყანაში? გამოვეხმაურებთ თქვენს მოსაზრებას, რომ არ უნდა დავიწყოთ სისტემის შეცვლა ზემოდან და უნდა დავიწყოთ ქვემოდან, ხო? აი ზუსტად ხვალინდელი მსვლელობა შეეხება აი ამ ქვემოდან ბრძოლას, რომელიც ჩემთვის ამ შემთხვევაში სოციალური კეთილდღეობის გაუმჯობესება არის და სოციალურ რეპროდუქციაზე ზრუნვა არის, იმიტომ რომ ერთი რომ ვთქვათ ჩვენ ოჯახში გვაქვს ქალის ჩაგვრის სხვადასხვა ფაქტები, თუმცა თუ ჩვენ სახელმწიფოს არ შეიძლება რომ მისცეს ქალს, მამაკაცს, ზოგადად სახელმწიფოს ყველა მოქალაქეს ის საჯარო სიკეთე, რომლის დაცემის აუცილებლობაც მას აქვს, ჩვენ ვერ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ქალებს თუნდაც განათლება მიიყვანს სამუშაო ადგილზე, ან თუნდაც სტერეოტიპების შეცვლა, როცა ჩვენ საუბრობთ, რა ვთქვათ 50% ადამიანების ქალებისა არ არის ეკონომიკურ საქმიანობაში ჩართული. ამ შემთხვევაში მე მგონი მნიშვნელოვანია, რომ არ გამოგვჩეს ის ქალები, რომლებიც წასულები არიან საზღვარგარეთ და მათი რაოდენობა არის ძალიან ბევრი, რომელთა კისერზე დგას დაახლოებით მთელი ქვეყანა, ხო? ამიტომ ეს ქალები, რომლებიც თქვათ საქართველოში ვერ შეულობენ ისეთ სამსახურს, რომელიც იქნება ისე იმდენად ეკონომიკურად უზრუნველყოფი, რომ თუნდაც მას ან მის ოჯახს ეს ეყოს, ხო? ეს ქალები აკეთებენ ეს არ არის არჩევანი, ხო? ეს არის იძულება, რომ ადამიანი გაუშვა სხვა ქვეყანაში სამუშაოდ იმისთვის, რომ მან იარსებოს, ხო? აი ეს ქალები სხვათა შორის მნიშვნელოვანია, რომ ძირითადად არიან ხოლმე ისეთი ასაკის ქალები, რომლებსაც აქ ანუ სამუშაო ძალად აღარ აღიქვავენ, აბსოლუტურად მათთვის კარი ყველგან დახურულია და ამ შემთხვევაშიც კი ისინი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ეკონომიკურად აქტიურები გახდნენ და რეალურად დღეს ჩვენ ქვეყანაში იმის ფუფუნება საერთოდ არ გვაქვს, რომ ვისაუბროთ ქალებზე, რომლებიც დიასახლისები არიან და ვერ გადიან სამსახურში და არ აქვთ ამის შესაძლებლობა. ქალებს პირიქით უწევთ, რომ სამსახურში გავიდნენ, იმიტომ რომ მამაკაცის ხელფასი და ერთი ადამიანის ხელფასი ოჯახისთვის აღარ არის საკმარისი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, დიდი მადლობა მათ შორის იმისთვის, რომ ამ თემასაც შეეხე, იმიტომ რომ მე მინდოდა რომ ამ თემაზე უფრო ვცვლად გვესაუბრა ემიგრაციაში წასულ ქალბატონებზე. თუმცა დრო აღარ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ეს საკითხი გავშალოთ. იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ შევძლებთ კიდე ამ თემას სხვა გადაცემაში შევეხოთ და უფრო ვცვლად ვისაუბროთ ამ თემაზე. მე ჩემი ასე ვთქვათ, დამშვიდობების ტექსტში ვეცდები მოკლედ თქვა ჩემი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მანამ სანამ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ კონდეს უფლება ან არჩევანის გაკეთების უფლება ან თავისუფლება ან ასე შემდეგ, ნებისმიერ ქალს იქნება თუ მამაკაცს იქნება, ამას არ აქვს. ამ წუთას ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა. პირველი ყოვლისა უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ კონდეს შესაძლებლობა ამ არჩევანის გაკეთების, და როდესაც არ არის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა და მას უწევს რამის გადაწყვეტა, საითკენ რაღაცა ვთქვათ მიმართულებით განვითარება, ის უკვე არჩევანი აღარ არის. ის იძულება, ის მიმართვა, რომელიღაცა მიმართულებით იმისთვის, რომ ადამიანი განვითარდეს აი ამ კონკრეტული მიმართულებით, რომელიც მას შეიძლება არც აურჩევია, ეს ასე მოხდა უბრალოდ.
დიდი მადლობა ყველას რომ მობრძანდით, რომ მიიღეთ ჩვენს დისკუსიაში მონაწილეობა. იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენ კიდე შევძლებთ ძალიან ბევრ საკითხზე ერთად მსჯელობას. კარგად ვზანდებოდეთ, გემშვიდობებით. ეს პირველი აუდიტორია, მე მისი წამყვანი გიორგი გიუმრაძე გახლავართ.